და იცი რა მაინტერესებს? მე მოდი თქვენთან არ არის. ჩვენ გვინდა რომ საჩუქარი გადავცეთ Senin için bir hediyemiz var bak. აუცილებლად. Bir de ენაშმა. ეს საჩუქარი სპეციალურად ეს არის შენ საჩუქარი? აი აიგე რადიდან შეგიძლია წაიღო როცა. თამამ, თამამ. მთავარი პირად 18 ლოგო მოეწონა. ეს ყუთი და აი ესე ჩემია ეს. ეს ყუთი ჩემია. Bu kutu da senin. ნეტარ ემოციები, ხო? არ აინტერესებს არაფერი. კაი, თქვენ შეგეკითხებით მაშინ, რო? ანუ რატო არის საქართველოში რა მიზნით? საქართველოს რაღაც ჯერჯერობით არის სიურპრიზი, რამდენადაც ვიცი, იმიტომ რომ არ გაუჟღერებიათ, რაღაც მზადდება დიდი დიდი ამბავი. მე ვიცი რომ როგორც რაღაცა ძალიან მთავარ კონკურენტთან არის მთავარ ჩამოსული. კონკურენტთან არის შესახვედრად ჩამოსული, კი, როგორც და მეც რაღაცა ვიცი. ეგ არის მოლოდინი, და შეხვდა უკვე ამ კონკურენტებს და და მანამდე სად მე ვიცი რომ მანამდე სადღაც გერმანიაში იყო გადაღებებზე, ხო? ყოფილა, გერმანიაში იყო, მე მგონი ჰოლანდიაში და ეხლა აქვს გადაღებებზე, ხო? ანუ ფაქტიურად მაგ სწორად ვთქვით ჩვენ, რომ თურქი დენი დევიტო რა. დენი დევიტო, დიახ. მანიერი, ანუ უფრო პოპულარული დენი. უფრო პოპულარული ვიდრე ხო. კოხო რაზე ხარ? კოხო რა biliyor musun? Ben de bilmiyorum işte. ჩვენც გვყავს ინტერნეტ ვარსკვლავები აქ. Bizde de var senin gibi böyle yıldızlar diyor. დამპლური თამაშები? იცი? მაგას ვერ ვთარგმნ. ძვირფასო მარიამ. ძვირფასო მარიამ. Sussun değil mi? გოგოსთან ერთად ვარო და რას გოგოსთან მიკეთებ? ერთად ვარო და ნუ ვაფშე ცოტა ხანია და Çıkalım istersen sen böyle kal. არის კიდე რაღაცა ჭორი ხო, ჭორები გავრცელდა, რომ კოქსალს და მერსის ულხანიშვილს რაღაცა ურთიერთობა ქონიათ და ეგ Sen მაინტერესებს. Mersi'yi tanıyor musun? Mersi. კი, მართალი ყოფილა. აა თურმე არ ყოფილა ჭორები, დადასტურდა აგერ ტელეეკრანებიდან დადასტურდა, რომ მერსი სულხანიშვილმა და კოქსალ ბაბა რაღაცა აი პოპულარობას თუ გრძნობ, აი ვთქვათ ქუჩაში რო დადის და აი Seni herkes tanıyor mu diyor. მართლა ძალიან. შიშმა და შიშმა. აა ეს ეხლა გაჩუმდეს. ა მე მივჩუმ. თუ პირდაპირ არ თარგმნი ხოლმე. მაცადეზე, მაცადეზე. ცოტა ხანი. აი იგი აი ეხა აი ეხა მე ძმაო არაფერი ურთიერთობა არა მაქვს ამ გოგოსთან ძმაო, თუ ეგ გაინტერესებს. ცოლი გყავს შვილი. მე ცოლი მყავს, შვილი მყავს, შეგიძლია Evli diyor. Evliyim diyor. Ne?